საგონისტო რეფორმა დასრულებულია, მაშინ ჩვენ შევთავაზეთ ოპოზიციას გახსოვთ უკვე 2020 წლიდან როგორც ველი სისტემის ამოქმედება, თუმცა ამაზე ითქვა უარი. შესაბამისად ჩვენ მოგვიწია ორსაფეხურიანი სისტემით განდასვლა როგორც ველი სისტემაზე. არის რეფორმა დასრულებული, ეს თემა არის დახურული. შესაბამისად გაგზავნება მუშაობა იმ კანონმდებლობით, რომელიც არის დღეს ჩამოყალიბებული. რაც შეეხება მილიონ ადამიანს, ჩვენ გვქონდა ერთგვარი რეფერენდუმი, მას შემდეგ რაც დასრულდა საკონსტიტუციო რეფორმა, მოგეხსენებათ, მას შემდეგ ჩატარდა მუნიციპალური არჩევნები, ამ მუნიციპალურ არჩევნებს ზუსტად ოპოზიცია უწოდებდა მაშინ საკონსტიტუციო რეფერენდუმს და იმ რეფერენდუმში ხალხმა გამოხატა თავისი ძალიან მყარი მხარდაჭერა ქართული ოსტნების მიმართ. ჩვენ გახსოვთ, რომ მაშინ მოიგეთ ძალიან მყარად მუნიციპალური არჩევნები.